უფლება დამცველები ვარაუდობენ, რომ გლდანის მერვე საპყრობილეში პატიმარი წამების შედეგად დაიღუპა. ნანა კაკაბაძე აღნიშნავს, რომ მჟავდებულს გარდაცვალებამდე გულთან დაკავშირებული პრობლემები არ ჰქონდა. ოჯახის წევრების განცხადებით, გარდაცვლილ სტანზე სხვადასხვა სახის დაზიანებები აღენიშნება. დამოუკიდებელი ადვოკატები მერვე საპყრობილეში შესვლას ორ შაბათს გეგმავენ. წინაპირობა რო ის თქვათ, ან ციხეში გახდა ცუდად, ან გულიაწუხებდა, მსგავს ინფორმაცია ოჯახს არ ქონია, რაც თავისთავად ადასტურებს იმეჯს, რომ ეს არ არის გულით გარდაცვლილი. ასევე არის მის სხეულზე არის თითქოს და ექსპერტიზა ჩატარებული და არის ნაკვეთი ჭრილობები, მათ შორის ყელის არეში და ისეთ მიდამოებში, სადაც გულსთან ფაქტიურად არანაირი კავშირი არ უნდა ქონოდა ამ ექსპერტიზის კვლევას.